Christe avdga ჩვენთან არის მერთი. ეს არის ისეთი სიტყვები, რომლების მნიშვნელობაც თუ ადამიანმა გაიაზრა რას ნიშნავს, უბრალოდ მექანიკურად არ ამბობს, დაინახავს, რომ ყველაფერი მისი ცხოვრება რაც არის, აი ამ სიტყვებზეა დამოკიდებული და ამ სიტყვების აზრზე, ანუ რასთანაც არის ეს სიტყვები დამოკიდებული, რასთანაც არის დაკავშირებული ეს სიტყვები, აი ამასთან არის მთელი ჩვენი ცხოვრება დაკავშირებული. ანუ თუ ჩვენ ვამბობთ ჩვენთან არის ღმერთი და ეს ვიცით რომ ასე არის და წამს რომ ასე არის, ჩვენ ვერანაირი სხვა აი ადამიანური ჩვენი განსაცდელი და ვერანაირი რაც არ უნდა მოხდეს ცხოვრებაში ვერ შეგვაფერხებს უფალთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავინახეთ რომ ჩვენი ყოფნა უფალთან ერთად არის და ჩვენთან არის ღმერთი, ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენი ცხოვრება უფლისაგან დაცულია და ჩვენ რა დაგვრჩენია ამ სიტუაციაში, რა უნდა ვაკეთოთ ჩვენ? ის უნდა ვაკეთოთ, რომ წამდეს, რომ ქრისტე ჩვენთან არის და უნდა ვაკეთოთ ის საქმეები, რომელიც არის სწორედ უფალთან დამაკავშირებელი ჩვენი. როცა ვამბობ ჩვენთან არის ღმერთი, ჩვენ ეს თუ გააზრებული არ აქვს, თუ სპეციალურად არ ჩვენ თავს არ დავატანთ ძალას, რათა გავემიჯნოთ სულ ყველაფერს, რაც ხელს უშლის იმას, რომ ჩვენთან იყოს ღმერთი, თუ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, მაშინ ჩვენ ვიქნებით ღმერთისგან დაცილებული და რაც არ უნდა ვიძახოთ ჩვენთან არის ღმერთი, ეს სიახლოვე უფალთან არ იქნება. იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ავირჩიეთ სხვა რამ. არა ღმერთი, არამედ რაღაცა გაკერპებული ღმერთის ნაცვლად ჩვენ გულში. და იმას თუ ღმერთთან თვლი, ჩვენთან არის ღმერთი რომ ამბობ, შენ ფაქტიურად იმ შენ გაკერპებულ ღმერთს ადიდებ შენ გულში. და აქედან გამომდინარე, ჭეშმარიტი ღმერთი შენთან არ არის. ამიტომ ქრისტე აღდგასაც ვამბობ ჩვენ, მხოლოდ იმას კი არ ვამბობთ, რომ ჩვენთან არის ღმერთი. არამედ ვამბობთ, რომ ქრისტე აღდგა. ამასაც ყველა არ ვამბობთ. ვიცით რომ აღდგა და იმიტომ ვამბობთ და რომ აღდგა, იმიტომ ვარ ჩვენ ცოცხლები. და იმიტომ ვარ ჩვენ სიცოცხლის მოლოდინში. იმიტომ რომ ეს ცხოვრება, რომელიც აქა გვაქვს ჩვენ, ეს არის დროებითი ცხოვრება, რომელიც მხოლოდ გამოცდა არის, ხოლო ნამდვილი ცხოვრება, რომელიც უფალთან ერთად არის, ეს ცხოვრება არის აღდგომის შემდეგ. ოღონდ ქრისტეს აღდგომა ამას უკვე ჩვენ გვაძლევს დღესვე. ოღონდ ჩვენ თვითონ ვინ შევთ ამ აღდგომას, ჩვენ ვაპირებთ რომ ავდგეთ ქრისტეში, ჩვენ შიგნით სულიერად დავდგებით უფლის წინაშე და ვეცდებით რომ უფალთან ვიყოთ. აი ეს არის მთავარი ჩვენი დღევანდელი გადასაწყვეტი. და იმიტომ ხდება დაშორება ადამიანისა თისაგან, რომ აი ეს სიტყვები იყოს უბრალოდ სიტყვების ჟღარული და რომ აღდგომა ქრისტესი იყოს კვერცხების გორება საფლავებზე და დათრობა და რაღაცა ნუ რა ვიცი, 1000 რაღაცეები, რაც აი ღმერთთან კავშირში არის მხოლოდ პირობითად, იმიტომ რომ ამბობ ამ დროს რომ აი ქრისტე აღდგა და ასეთ სიტყვებს ამბობ და რაღაც დონეზე ასე იგი გახსოვს რომ შენი წინაპრები ქრისტეს ადიდებდნენ და ქრისტეს აღდგომას აღნიშნავდნენ ძალიან დიდი სიხარულით. და დღეს ფორმალობაში თუ გადავიყვან ჩვენ ამას, ეს ფორმალობა იქნება არა მაცხოვნებელი, არამედ უბრალოდ რაღაც გარკვეულ, როგორც ყველაფერი დღეს ხდება, ფორმალიზაცია. ანუ
სიმართლეც ისე თუ თქვა ვიღაცამ თქვა რომ სიმართლეა, ესე იგი სიმართლეა და ღვთის წინაშე არის სიმართლე თუ არა, არავინ არ ფიქრობს. თუ თქვა ეგრევე თქვა გაამართლებენ, თქვა აი რაღაც შეთქმული შემადგენლობა, რომ აი თქვა ეს უნდა თქვა რომ ეს კარგია. და ამის მიხედვით ის მოქმედებს, ის სწორად მოქმედებს. და ამის შემდეგ უკვე იწყება პროპაგანდა, აგიტაცია და ახალი ღირებულებების შემოტანა, რომელიც ფაქტიურად არის სიკვდილის ღირებულებები. ამ დროს ქრისტიანსგა დასაშვებია მხოლოდ როგორც ფორმალობა და არა როგორც ჭეშმარიტად დადგა, იმიტომ რომ აი ჭეშმარიტად დადგა უკვე სხვა რაღაცაა და ის სიტყვა ჭეშმარიტად დადგა, ესეც შეიძლება ვიღაცამ თქვას, მაგრამ რას ნიშნავს რომ ქრისტიანსგა და შენ რო ამბობ რომ ჭეშმარიტად დადგა, ეს არის მთავარი. და აქ სწორედ რა უნდა დავინახოთ? აი სწორედ ჩვენი იმედის სათავე, ჩვენი საუკუნო სიცოცხლის სათავე არის ქრისტეს აღდგომა. და რომ არ აღდგარიყო ქრისტეს სიკვდილი, იქნებოდა ბატონი. და სიკვდილი ფაქტიურად დღეს ბატონობს ყველა იმ სულებზე, რომლებიც ქრისტეს აღდგომას არ აღიარებენ ჭეშმარიტებით. არ ვამბობ მე ამბობენ თუ არ ამბობენ ქრისტე არ გაჭეშმარიტა. ეს ვიღაცას ინერციით შეიძლება ამბობს, მაგრამ თვითონ შიგნიდან არ აღიარებს. მაგრამ თუ შენ ნამდვილად ხედავ ამას, რომ ეს ასეა, მაშინ შენ გაქვს იმედი, რომ შენი სიცოცხლე სიკვდილით არ მთავრდება. შენ გაქვს იმედი, რომ უფლის ძალით და ქრისტეს აღდგომის მეშვეობით შენი სიცოცხლე გაგრძელდება გარდაცვალების შემდეგ და სწორედ ის ქრისტეს აღდგომა არის გარანტი იმისა, რომ სიკვდილი არ გამეფდება შენსულში და ზოგადად ცხოვრებაში. და სარწმუნოების ფასიც ეს არის. აი, რა ფასი აქვს სარწმუნოებას თუ სიკვდილი იმეფებს? რა ფასი აქვს სარწმუნოებას? აი, მითხარი რატო უნდა მწამდეს თუ სიკვდილი წამიღებს და დავამთავრებ ამას. აი, რა ფასი აქვს? რომ დააკვირდე, არაფერი ფასი არა. რატო უნდა ვიყო კარგი? რატო უნდა ვიქცეოდე ესე კარგად რა, აი ზნეობრივი ქცევა, ვთქვათ, რაღაც ზნეობრივი მოქმედება, რატო უნდა იყოს? თუ არ არის სიცოცხლე მარადიული. თუ უნდა მოკვდე, რა აზრი აქვს, მოკვდები იქნები, ვთქვათ, იყვირებ რაღაც სისულელეებს და აგინებ ყველაფერს, რა მნიშვნელობა აქვს, მაინც მოკვდები, დადგები და ილოცებ და ღვთის გულისათვის 1000 რამეს გააკეთებ და მაინც მოკვდები და არაფერი არ დარჩება. რა აზრი აქვს აი ასე ცხოვრებას? ქრისტეს აღდგომამ სწორედ ის აზრი მისცა ცხოვრებას რა. იმიტომ რომ სიკვდილი არ არის ბატონი, უფალი მეფობს და უფლის მეფობა ქრისტეს აღდგომამ აშკარად დაგვანახა. იმიტომ რომ ყველა შეუძლია რომ ქრისტეს აღდგომის რწმენით დადგეს უფლის წინაშე და თქვას ჩვენთან არის ღმერთი და აკეთოს ის რა ღვთის წინაშე აუცილებელია მისი ცხონებისათვის. იმიტომ რომ აღდგომა არის ორგვარი. ყველა აღდგება, მაგრამ ერთნი აღდგებიან რომ დაიკვიროს სასუფეველი, ხოლო მეორენი რომლებმაც ესე ყველაფერი ვერ დაიჯერეს და არ დაიჯერეს, ან კიდე ებრძოლენ, მათთვის ჯოჯოხეთი გამზადებულია. მე არ მოვიგონე ეს. უფალმა გვითხრა რომ ასეა. რატომ? რომ ჯოჯოხეთს გავექცეთ და უფლისაკენ წავიდეთ 60-ში. ყველასთვის აქვს უფალს გამზადებული სასუფეველი, ყველასთვის. მაგრამ ვინ აირჩევს სასუფეველში ყოფნას, იმაზეა დამოკიდებული. თვითონ მასზე ვინ რას ირჩევს. დღეს ეს არჩევანი გამგზავრდა ხალხო. დღეს ისეთი დროა, რომ შეიძლება ზოგადად საზოგადოებაში უფრო უკეთესი იყოს, რომ უფალი უარყო და უფრო, ესე იგი, აი ღვთის
ცნებებით არ იცხოვრობთ, ძალას არ ემორჩილებოდოთ, ისკენ არ ისწრაფოდი, უფრო ადვილია ცხოვრება. ეს თავისუფლებას რო ეძახიან და სინამდვილეში რომ არის დაღუპვა ადამიანისა, მონობა, ცოდვისა. უფალმა დიდი ხანია გაგვაფრთხილა, რომ ეს არ არის თავისუფლება, ეს არის მონობა ცოდვისა. როდესაც ცხოვრობ როგორც გინდა და რასაც გინდა რომ აკეთებ, ეს რაც გინდა ისეთია, რომ პრინციპში გაბავს პირდაპირ ბოროტთან და ეს რაც შენ გინდა. რამდენი რამეა ისეთი, რაც გინდა, მაგრამ არის დამღუპველი. მაგრამ როცა ადამიანს უნდა ამაღლებული, ამისთვის უნდა ეს გამოიწრთოს თავის სულში, მან და ისწავლოს სიკეთის სურვილი, სიკეთის მოთხოვნილება ადამიანში უნდა გაძლიერდეს, ღმერთმა ჩადო ყველა ადამიანში, სიყვარულის ძალა, რაღაც უფლისგან სწრაფვა, ზნეობრივი თვისებები, მაგრამ შენ როგორ გამოიყენებ ამ ძალას, რომელიც შენში არის, ამ პოტენციალს, რომელიც გაგაჩნია. შენ გამოიყენებ ისე, როგორც არის ეს სწორი, ანუ უფალმა როგორც გითხრა და უფალმა მრავალჯერ გაიმეორა, როგორ არის სწორი ამ ჩვენი პოტენციალის გამოყენება. და ის ცნებები არის ზუსტად იმისთვის, რომ შენი ემოცია არ წარმართო ისე, რომ დაგღუპოს, რომ შენი ემოცია ჩადო უფლის მცნებებში და გააძლიერო შენი შინაგანი სამყარო შენი ემოციით, რომელიც უფლის მცნებების აღსრულებაში გამოიყენება. და მაშინ უყურე, ამას ქვია გულში გატარება, ანუ გულით ადიმოქმედება. უგულოდ რომ მოქმედებ, ყველაფერი უაზროა და გულით რო აკეთებ, მას ყველაფერს ძალა აქვს, მაგრამ გულით რო აკეთებ ბოროტებას, მაშინ უკვე აი ბოროტებაში იფლობი. მაგრამ თუ გული გაწმინდე, აი ესა წრფელი გული ეს არის. ის კი არ არის, რომ შენ არაფერი არ შეგეშალ. წრფელი გული ის არის, რომ გეშლება ხედავ და ცდილობ, რომ უფლისკენ ესე წაიყვანო შენი თავი. და ემოცია მართო უფლის მცნებებით და მაშინ შენი შინაგანი სამყარო წესრიგდება და დგება სწორი მიმართულებით უფლისაკენ მიისწრებს. თუ არა, ხან ისე მოგდის, ხან ასე მოგდის, ადამიანი ხარ და გეშლება რაღაცები. ამასაც ხედავს უფალი და შენდობია იმდენად, რომ 70-ჯერ 7-ჯერ შეგინდობს. ყველა ცოდვას, მაგრამ შენ თუ მთელი გულით არ მოინდომე, რომ უფალმა შეგინდოს, არ გააკეთე ის, რაც საჭიროა ღვთის წინაშე, მაშინ შენ ვერავის ვერ დააბრალებ. ჯოჯოხეთში რო აღმოჩნდება ადამიანი, სამსჯავროზე ჯერ, როცა უფლის წინაშე წარდგება ადამიანი. უფალი რო კითხავს ეს რატო არ გააკეთე ასე, აქ რო 1000 რამეს იგონებ, რომ ამიტომ და ამიტომ და ამიტომ და ამიტომ. იქ ვერაფერს ვერ იტყვი, იმიტომ რომ უფალი დაგახვალ ტელევიზიებივით კი არ არის, რომ რაც აწყობთ იმას გაჩვენებენ. უფალი დაგანახებს ყველაფერს დეტალებში, როდესაც მოგიწოდებ და უარს ამბობდი, კიდე მოგიწოდებ და კიდე უარს ამბობდი. როცა გაჩერებდა და გადააბიჯებდი, როცა ცდილობდა რომ შეეჩერებინე, მაინც აკეთებდი. ამას ყველაფერს დაინახა და ეს ერთჯერ და ორჯერ კი არა, გამოწერაზე კი არა უფალი. აგითხა შეგეშალა, კარგი. მოდი ახლა გამოასწორე. აი რო გითხრა, მოდი ახლა გამოასწორე, მაშინ აუკრავ ხელს და იტყვის სულ არ მაინტერესებს. და ამასაც დაგანახებს, როგორ გააკეთე ესე. რო გითხრა, მოდი ახლა გამოასწორე, კარგი, რაც იყო და ახლა გამოასწორე. აუკრავ ხელს და იტყვი მე არ მაინტერესებს. მეორედ გეტყვის, კაცო, ნუ შვები ასე. მესამედ, მეათედ, მეასედ. ბოლოს მოგიწევს, რაც მოგიწევს და
ვერავინ ვერ იტყვის, რომ ჯოჯოხეთი მისთვის იყო უსამართლო სასჯელი. ვერავინ ვერ იტყვის და ვინც ამ ოთხეში მოხდება, გაოცებული იქნება თუ რამხელა მოწყალება გაიღო უფალმა იმისათვის, რომ აი ეს უბადრუკი და უაზრო ადამიანი სამოთხეში როგორ აღმოჩნდა. აი ამაზე იქნება გაოცებული ადამიანი და აი ეს გაოცება როგორ აღმოჩნდა, ეს არის ზუსტად ის სწორი გააზრება ყველაფრისა, რომ გიკვირს უფალი, აი ყველაფრის მიუხედავად, რომ შეგწყალობს და ატიობს, ამას რომ გებულობ ადამიანი, ცდილობ, რომ კიდევ რაღაცა გააკეთო, რომ უფლის წინაშე კიდე რამე ნორმალური გამოგივიდეს. და აი ამ განწყობას იწირავს უფალი თუ არა, არ შეგეშლებაო სისულელეა და ვისაც გონია რომ არასდროს არაფერი არ შეშლება, კი არა, ყოველ დღე შეგეშლება რაღაცა რა. ხო და ჩემნაირი ქრისტიანი საერთოდ ქვეყანაზე არ დადისა, ზოგიერთი აცხადებს და სანატრელი ქრისტიანობა ვერ გაგიგე ადამიანს რა არის ქრისტიანობა, იმათ შევხედვა, ვინც ასე ამბობს. და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ერთი რამე, რომ ჩვენი ქრისტიანობა უნდა ჩვენ ვთქვათ ყოველთვის, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ცოდვილები ვართ. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს იმედი უფლისა და ქრისტეს იმედი გვაქვს, რომ ის ჩვენ გვაცხოვს. აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ქრისტიანები ვართ. მაგრამ ღირსი ვართ ქრისტიანობისა, აი ეს ჩვენ თავში უნდა გავიაზროთ და დავინახოთ თუ ქრისტიანი რო ვარ, ვაკეთებ როგორც ქრისტიანი ჩემ საქმეს, რაც უნდა გავაკეთო. აი აქ უნდა დავფიქრდეთ და აი აქ უნდა მუხლებზე დავეცეთ ის წინაშე და ვაღიართ უფალი ჩვენი და ღმერთი ჩვენი. და თან უნდა ვეცადოთ, რომ რაც კი დავინახეთ ჩვენ თავში უარყოფითი, ვებრძოლოთ და რაც ვერ დავინახეთ, ვიცოდეთ, რომ ვერ ვხედავთ კიდე რაღაცებს. და თუ ვინმე რამეს გვეტყვის ან თუ საერთოდ რამე გავიგეთ ჩვენზე, კი არ დავიწყოთ ფეხების კლინკვა, ასე ვთქვათ, როგორც ამბობენ და მე რა შუაში ვარ და რაღაცა. არამედ გავიაზროთ, რომ აი შესაძლოა, რომ მე ესეთი რაღაცაც შემიძლია რომ გავაკეთო, იმიტომ რომ მე ჩემი უკეთურებით არ არის გამორიცხული, რომ რამე ცუდი მე არ გავაკეთო. იმაზე უფრო ცუდი, ვიდრე ჩემი მოწინააღმდეგე, ან ვინმე ჩემი მტერი. იმაზე უარესით შეიძლება გავაკეთო და ამიტომ უნდა ვეცადო. კი არ უნდა თქვათ, ვისაუქნა, განვიკითხო, ის ასე აკეთებს, ის ასე აკეთებს. არამედ უნდა ჩემ თავში ჩავფიქრდე და მოდი მე ასე არ გავაკეთებ და მოდი ასე არ მოვიცევ და გულშიც რომ მქონია როდისმე რამე იმაზეც უარი ვთქვა უნდა. აქედან გამომდინარე მომავალი თქვა მე ნაბიჯები ყოველთვის მოზომილად უნდა გადადგა და თუ არ გამოგივიდა ეს მოზომილი გადადგა ნაბიჯისა, არც ეს არ არის თვის წინაშე ტრაგედია, იმიტომ რომ იქაც შეიძლება რომ თხოვა შენდობა და კიდე გააგრძელო გზა. ანუ ტალახში წოლა არ არის ნორმალური მდგომარეობა. ტალახში წოლა არის ღორობა. და ტალახში წოლა არ არის ქრისტიანობა და ამიტომ თუ ტალახში წევხარ, იცოდე რომ ღორის მაგვარი ხარ. ტალახში ამოგანგრული გინდა და მოგწონს ასე ცხოვრება და ზოგი ამბობს რომ მე რა ვქნა, აი ასე ვარ და ეხლა ამის გამოსწორება არ შემიძლია. ეს სასოწარკვეთილება ქვია ამას. როდესაც ცოდვაში ხარ და გამოსწორება არ შეგიძლია შენ თავში ასე. მაგრამ რო ეტყვი რომ ღორი ხარ და ტალახში წევხარ, ეს არ არის. როცა ამ სიტუაციაში, ამიტომ თვითონ თავის თავს უნდა უთხრას ამ შემთხვევაში, რომ რა ურჩევნია ღორობა ტალახში წოლა თუ ურჩევნია ადგეს და ჩამოირეცხოს აღსარებით ეს თავისი ცოდვები და გააგრძელოს გზა როგორც ქრისტიანმა და ნორმალურმა ადამიანმა, რომელიც მისწრაფის ქრისტეს აღდგომისკენ და საბოლოო ჯამში თავისი აღდგომისკენ და ქრისტეს აღდგომა რეალობაა და მისწრაფება ქრისტეს აღდგომისკენ ნიშნავს იმას, რომ შენს გინდა რომ ქრისტესთან ერთად აღდგე ღრეთი
და ეს მკვეთრით აღდგომა სწორედ აი ამ სიბინძურიდან განთავისუფლება. ამიტომ მონობის ცოდვის მონობა ადამიანის გარდაცვალების შემდეგ დამთავრდება სრულიად. თუ არა რაღაცა ამბავში ცოდვის მონობა ყოველთვის ადამიანს სდევნის, რაღაც მომენტებში ხან ისე არის. ხო და შენ უნდა გახსოვდეს, რომ ცოდვის მონობაში ყოფნა შენი ჩვეულებრივი მდგომარეობა დაცემულობის გამო და გამოკეთება და გადარჩენა შენზეა დამოკიდებული და აი ცოდვის მონობიდან განთავისუფლება არის მთავარი დანიშნულება ქრისტიანისა და ქრისტიანის ცხოვრება ამაზე უნდა ეწოს. და ამაში გვეხმარება სწორედ ის, რომ ჩვენთან არის ღმერთი და სწორედ ის, რომ ქრისტე აღდგა. აი სწორედ ეს გვეხმარება ჩვენ, რომ აი მონობაში არ დავჩეთ და თავისუფლება მოვიპოვოთ, ჭეშმარიტი თავისუფლება, რომელიც უფალთან ყოფობა არის და მერე მართლა რაც გენდომება გააკეთებ, მაგრამ შენი სურვილები ისეთი იქნება, რომ დამღუპველი არ იქნება და შენი სურვილი იქნება შენი თავისუფლების გამოხატულება და არა მონობისა, როგორც დღეს არის. ამიტომ სურვილებს ნუ დავემორჩილებით ამ ქვეყნად, რათა შემდეგ სრული თავისუფლება მოვიპოვოთ და შემდეგ ჩვენი ნება და ღვთის ნება ერთმანეთს დაემთხვეს და ღვთის ნებით ვიცხოვროთ ქრისტეში თავისუფლებაში და სიკეთეში. აი აქეთ მივდივართ ჩვენ ქრისტეს აღდგომა ამას გვაძლევს ჩვენ და ეს უდიდესი ნიჭია. და ვინც ქრისტეს აღდგომას არ აღიარებს, სიკვდილს აღიარებს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში, ყველა დანარჩენ შემთხვევაში არ არსებობს სიკვდილის გარდა სხვა რამე. რომელი რელიგიაც გინდა აიღო, რომელიც ქრისტეს აღდგომას არ აღიარებს, ის სიკვდილს აღიარებს დომინანტურად ცხოვრებაში. რო ჩაუკვირდე, ხო ბოლომდე გაყვე, ცოტა მეტი აზრი გამოიჩინო და დაინახა, რომ ის ყველა მიდის სიკვდილთან. ვინც ქრისტე აღდგაო თქვა და ქრისტეს ცნებებს არ ემორჩილება, ისევ მისი აღდგომა ჯოჯოხეთისკენ არის მიმართული. ხო ქრისტემ თქვა კი არ დგები, მაგრამ აი აღდგომა ესე სასჯელისა. ხო და ეს პერსპექტივა რაში გჭირდება, რომ აღდგე იმისათვის, რომ დაისაჯო. ესეც პრობლემა. ამიტომ ვესწრაფოთ, რომ აღდგეთ თავისუფლებაში, აღდგეთ ქრისტეში და უფალთან ერთად დავიმკვიდროთ სასუფეველი ცათა და ეს ქრისტეს აღდგომი იმედის დღესასწაული, სიცოცხლის დღესასწაული და სიკვდილის დათრგუნვის დღესასწაული ვიზეიმოთ ჩვენი სულიერი გამარჯვებისთვის. ჩვენ სულში ეს ყველაფერი ჩავთესოთ და ეს ნაყოფი კეთილი გამოვიდეთ. ჩვენთან არის ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად აღდგა.